ძალიან საინტერესო პროექტს განვახორციელებ ჩვენ. ავაშენებთ საწყის ეტაპზე რამოდენიმე სახლს, სადაც იქნება ოჯახური გარემო და რაზეც იყო პრობლემა, რაზეც არის 2022 წლის 1 აპრილამდე უნდა დასრულდეს ასეთი დაწესებულების ფუნქციონირება. Ან ჩვენ ვაკეთებთ იმას, როგორც არის მიღებული მსოფლიოში, ხო? Ასე თუ არ წარიმართება რაღაცა, ხო? ჩემი ხელმძღვანელობით ვარ სრული პასუხისგებლობის ქვეშ. Თუ ვნახავ, რომ სერიოზული დარგვევაა. კი. ყველა ფაქტზე მივიღებ გადაწყვეტილებას. არ მჭირდება არავითარ შეთანხმება. Თუ გაეზავდეთ ბენეფიციარებს ბავშვებს. ვესაუბრები, აი ეხლა სა იქ ვიჯექით, თქვენ ეთყობა ვერ დაინახეთ. ვიჯექით იქ ყველასთან ერთად. Зарян არავის არ დაუსპირიდონი ნაცარი ბოლოს როდის კონდათ კომუნიკაცია მასთან ამ დროსდილი დამირეკა რატო უნდა იყოს მასთან ანუ არის რატო რა სახის კომუნიკაცია ქონდა დამირეკა რაღაც თემას დამირეკა დავიარეთ ეს თემები და მინდა გითხრათ რა ხოდა რეალურად ნორმალური სიტუაცია რომ იქნება და ასე აღარ იქნებით ხო ჩამოვა ისა ჩამოვიყვანდა იმიტომ რომ დიდი წვლილი აქვს შეტანილი და აღმზრდელებთან დაკავშირებითაც მაინტერესებს გავცელდა ინფორმაციები რომ ეს აღმზრდელები ძალოდებდნენ და თუ გაესაუბრეთ მათ და მათი პასუხისმგებლობის საკითხი თუ შეიძლება დადგეს თუ ნახეთ დარგვევა აუცილებლად დადგება ამ ეტაპზე ნახეთ თუ არა მთავარი მოთხოვნა ის არის გითხარით რომ უნდა შევხვდე ძალოვან სტრუქტურას ხო ხა რა თქვა ეხლა რა თუ არ მქონდა მე ფაქტები ფაქტები თუ არ მქონდა ხო თუ მქონდა ფაქტი ყველაფერზე მექნება რეაგირება აბსოლუტურად გეუბნებით თვითონ ითხოვა, არ გადაუყენებია თვითონ ითხოვა. თუმცა ინდობილობაში სხვა რაიმე მომწონდა, რომ ეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა მოგამიჭა თქვენი ფიანსი. იმიტომ მომანიჭა, იმიტომ მომანიჭა, რომ მანამდე მეუფემ ითხოვა, გადადგომა, დააკმაყოფილა პატრიარქმა და ეხლა იმას ყوار დაწერდნენ იმაში, ხო? რესჩი ყوار ასახავდნენ მაგას. მეუფე, სანამ არ გავერკვი ბოლომდე რა ხდება, მანამდე ეხლა ხო ბავშვებთან შეშვებაზე, ხო? ძალიან დასტრესილები არიან ბავშვები, ძალიან დასტრესილები და მით უმეტეს ეხა შემოვიდნენ და კითხვა-პასუხი თუნდაც ახალხო განსონა დაუსვა. აქ მუშაობენ სოციალური მუშაკები. სოციალური მუშაკები, ხო? აბსოლუტ მონიტორინგიც აქვს და 24 საათი აქ არიან. სანდო ხალხია, ცოტა ხანი დაგვაცადონ, პრობლემა არ აქვს რა. მე გუშინას ვთქვი, ჯერ თბილისში შევხვდები. შემდგომ უკვე დავილაპარაკებ, ცივილიზებულად დავილაპარაკებ. არ ვარ ის ადამიანი, ყველანაირად ვიცი ახლა რა, სანამ ბავშვები ამ მდგომარეობაში არიან, მე მართალი ვიქნები, რომ არავინ არ მივაკარო ადვოკატის გარეშე. მე თქვენ ასე დაალაგება მინდა ამ სიტუაციის, იმისთვის რომ სიტუაცია დაალაგდეს.